აირი, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და რომელმაც ბოლო პერიოდში რამდენიმე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. რუსთავ გაზი წლების წინ გაიყიდა და ახლა სოკარ ჯორჯია გაზი კახეთის საკუთრებაშია. გაზის დისტრიბუცია, გაზგამანაწილებელი ქსელების მშენებლობა, გამრიცხოლიანება და სხვა ვალდებულებები, რომელიც სოკარ ჯორჯია გაზს ეკისრება. კომპანია, რომელიც ქალაქის არამარტო გაზმომარაგებაზე, არამედ თითოეული აბონენტის უსაფრთხოებაზეა პასუხისმგებელი. არასწორად დამონტაჟებული გამათბობლებისა და წყლის გამაცხელებლების მონტაჟის სტატისტიკა. გაზის გაჟონვა, რომელიც ხშირად ფატალური შედეგით მთავრდება. ვის ეკისრება პასუხისმგებლობა მოქალაქეს თუ კომპანიას? ცხელი ხაზი, რომელზეც დღის მანძილზე ათეულობით მოქალაქე რეკავს და დახმარებას ითხოვს. სერვისი, რომელსაც სოკარ ჯორჯია გაზი მომხმარებელს სთავაზობს. რეაბილიტირებული მილსადენები და გამრიცხოლიანების პროცესი. რამდენად უსაფრთხოა მილები, რომელიც ჩვენ საცხოვრებელ კორპუსებშია დამონტაჟებული. მთავარი კითხვა, მოიმატებს თუ არა ბუნებრივი აირის ფასი. Კიდევ ერთი კომპანია კერძო მფლობელობაში და უცხოური ინვესტიციით. სასმელი წყლის მიწოდება წლების განმავლობაში ქალაქისთვის ნომერ პირველი პრობლემა იყო. წყლის გახშირებული შეზღუდვა რა არის ავარიების მიზეზი? მოწმდება თუ არა რეალურად წყალი ლაბორატორიულად? დაგროვილი დავალიანება, რომლის გადახდაც მოსახლეობას უჭერს. რა სთავაზობს კომპანია რუსთავის წყლის საკუთარ აბონენტებს? რაზია პასუხისმგებელი და რისი უზრუნველყოფა ევალება? რამდენიმე მილიონიანი ინვესტიცია წლების განმავლობაში? Რა შეიცვალა, რა მოაგვარა და რა ვერ მოაგვარა რუსთავის წყალმა? რატომ ვრცელდება ინფორმაცია დაბინძურებული სასმელი წყლის შესახებ? არის თუ არა თემები ინსპირირებული და როგორია რეალური სურათი? რას ფიქრობს რუსთავის წყლის ხელმძღვანელი? სარეაბილიტაციო სამუშაოების დიდი ნაწილი ხრამის სათავე ნაგებობაზე მოდის. რა ეტაპზეა მყვებავი მაგისტრალური წყალსადენის სარეკონსტრუქციო სამუშაოები? საფუძვლიანია თუ არა ადგილობრივი მოსახლეობის გაღიზიანება? ჩვენი ქალაქისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ორი კომპანიის მუშაობის შედეგები და სამომავლო გეგმები. დღეს 7 მაის სტუდიო 4-ის პირდაპირ ეთერში კომპანიის ხელმძღვანელი პირები სტუდიაში დასმულ შეკითხვებს პასუხს გასცემენ.